ერთი შეხედვით ეს ჩვეულებრივი Minecraft-ია, რომელიც ყველამ იცის და შეუძლია ნებისმიერ მოთამაშეს აქ გადარჩეს და ჩვეულებრივად ითამაშოს. მაგრამ რა მოხდება თუ გეტყვით, რომ დღეს ეს გაცილებით შეიცვალა. სოსხიანი და საშინელი დღეები, სადაც მხოლოდ სიკვდილი სუფევს და მეტი არაფერი. ადგილი, სადაც მოსიარული მხოლოდ გვამებია. თუმცა ყველაზე საშინელი ეს სიცივეა, რომელიც მონსტრებსაც კი ბოლოს უღებს. თუმცა თქვენ მკითხავთ, რა არის სიცივეზე საშიში? მე კი გიპასუხებთ. არსება, რომელიც შორი დისტანციიდან გიყურებთ, გაგვირდებათ და როდესაც სუსტი იქნებით, მაშინ დაგადგებათ. ქეივები კი იმაზე საშიშია, ვიდრე წარმოგიდგენიათ. მაშ როგორ გადავრჩე? არ ვიცი, მაგრამ ამაში ერთად გავერკვევით მე და ბეკემბო. ხოლო წინ ძალიან დიდი გზა გველოდება, რათა გამოვიკვლიოთ ცივი და სუსხიანი სამყარო. ეს კი ისე უნდა გავაკეთოთ, რომ არც ეჯერ არ მოვკვდეთ და არ დავკარგოთ გული. მართალია ეს ძალიან რთული იქნება, მაგრამ ჩვენ ამას ერთად გავუმკლავდებით.